მოგესალმებით ყველას და გავაგრძელოთ ჩვენი საუბრები მათეს სახარებაზე. დღეს უნდა განვიხილოთ მათეს სახარების მე-20 თავი. წიგნები, მე მგონი ბიბლიები და ტექსტი ყველას გაქვთ, კარგია რომ მიადევნოთ თვალი, იმიტომ რაღაცები მინდა გაჩვენოთ ძალიან საინტერესო იმისთვის რომ ეს არის გასაღებები იმისთვის რომ მე თქვენ მარტო როცა კითხულობთ ბიბლიას ადვილად გაიგოთ. ბიბლია დაიწერა ისე, ახალი აღთქმა, ძველი აღთქმა, ისე დაიწერა რომ ყველამ უნდა გაიგოს. ყველასთვის გასაგები უნდა იყოს, ამიტომ მართლაც ჩადებულია ის ცოდნის ის გასაღებები, რომელიც ჩვენ თუ ვიცით, ძალიან ადვილია ბიბლიის გაგება. აი მაგალითად, მე ხა დღეს რასაც წავიკითხავ, აი ეს. მთელი ამ მე-20 თავის, მათეს სახარების მე-20 თავის საერთო სათაური შეიძლება იყოს საზღაური. ანუ საზღაური რა გვერგება ღმერთისგან? რას მოგცემს ღმერთს? აი ეს არის ამ თლიანი სათაური. მაგრამ, ნახეთ, მხოლოდ მე-20 თავში არ არის ეს. მე-19 თავიდან იწყება ეს საუბარი ამ საზღაურზე და თავდება მე-20 თავის ბოლოს. გესმით? გადამულია ჩვენ ხო ვთქვით, რომ თავებად დაყოფა ადრე არ იყო, შემდეგ და. აი რატომ ამბობ მას? ნახეთ, მე-19 თავში რაზე ვისაუბრეთ ჩვენ? დიდარი ჭაბუკი რომ მოვიდა მასთან, ხო გახსოვთ? დიდარი მთავარი. და მე ყველაფერი დაცული მაქვს, ეუბნება, რაღა მაკლია მე ხომ მეკუთვნის სათასაზრფოელი. ამაზე დასტური უნდა მას. და ქრისტე მას ეუბნება, რომ შენთვის, შენი საკუთარი თავის ცხონება შეუძლებელია. რომ შენ არ დაგიცავს ყველაფერს, შენ ვერ იცავ ყველაფერს. მართლაც ესე აღმოჩნდება. ცხონება კაცთათვის შეუძლებელია, მხოლოდ ღმერთისთვის არის შესაძლებელი, ხო? შემდეგ ამას რა კითხვა მოხვა? გახსოვთ წინა თავში, მინდა გაგახსენოთ წინა თავის. რა კითხვა რა მოხვა პეტრესგან? მაშინო ჩვენ ყველაფერი მივატოვეთ და გამოყევით ჩვენ და ჩვენ რა გვექნებაო? ნახეთ, პეტრეც უკვე საზღაურზე ლაპარაკობს. იმ დიდარმა მთავარმა ვერ დათმო ყველაფერი და ვერ გამოყვა. აი ჩვენ რომ დავთმეთ და გამოყევით ჩვენ რა გვექნება საზღაური, ეუბნება ქრისტე და ქრისტე მას ეუბნება, რომ მათეუნება მათაც მოციქულებს ეუბნება, რომ თქვენ 12 ტახტზე დასხდებით ჩემთან ერთად, როცა მოვალ მე მეორედ, რომ განსაჯოთ ისრაელის 12 ტომი და არა მარტო თქვენ, ყველამ ვინც მიატოვა სახლი, აგარაკი, ქონება, დედმამა, შვილები, ცოლი, ყველაფერი, რაც ძვირფასია, ჩემი სახარების გულისთვის 100 მაგათ მიიღებს სანაცვლოს და მარადიულ სიცოცხლეს დაემკვიდრებს. სანაცვლოს მიიღებს, რაც ნიშნავს 100 მაგათ, რომ თუ ერთი სახლი დათმოა, ანა 100 სახლს მიიღებს. არამედ რას ეუბნება, რომ სანაცვლო ნეტარებას, შინაგან სულიერ ნეტარებას 100 მაგი იქნება ის, რასაც მიიღებ, რასაც იმასთან შედარებით, რაც დატოვე. და აი, ნახეთ ახლა მე-19 თავის გთხოვთ ყველა, ნახეთ 29 მუხლი. როგორ დამთავრდა? მაგრამ მრავალი პირველი იქნება უკანასკნელი და უკანასკნელი პირველი. მაშინ მრავალი პირველი იქნება უკანასკნელი და უკანასკნელი პირველი. და დამთავრდა მე-19 თავი, ხო? აი, მისამიდა მაგალითად თქვა. აი, დამთავრდა მე-19 თავი და მე იმ დღეს მოვჭი სახარების კითხვა და დავხურე სახარება და ფიქრობ, რას ნიშნავს ეს, რომ პირველი იქნება უკანასკნელი, უკანასკნელი იქნება პირველი, ხო? მე მგონა რომ მე ვფიქრობ ავტომატურად ჩვენი გონება ასეა მოწყობილი, რომ მე ვფიქრობ, რომ რახან აქ მე-19 თავი დამთავრდა, ქრისტეს საუბარიც აქ დამთავრდა, ხო მეთანხმებით ამაში. და მე ვფიქრობ, რას ნიშნავს პირველი იქნება უკანასკნელი და ვფიქრობ, რომ ალბათ შეიძლება პრეზიდენტი ვინც იყო, ის მერე იქნება ძალიან დაბალ პოზიციაზე, ხო? ან ვინც იყო დირექტორი, ის იქნება დაბლა, ან ვინც იყო სიტყვაზე მსახური, ის იქნება მერე მაღლა. ხო, ასე ვფიქრობ, მაგრამ ამას ხომ არ გულისხმობს ქრისტე. საკმარისია, რომ თქვენ გააგრძელოთ მე-20 თავი, რომ ქრისტე თავად გვიხსნის, რას გულისხმობს ამაში. პირველის და უკანასკნელის განსაზღვრებაში. ნახეთ, მე-20 თავის, ნახეთ, მე-16 მუხლი. მე-20 თავის მე-16 მუხლი, ნახეთ. ასე იქნებიან უკანასკნელი პირველნი და პირველნი უკანასკნელი. ანუ აგვიხსნა რაღაც მე-16 მუხლამდე უფალმა და მე ამბობს, აი ამ სახით, აი ამის გამო იქნებიან უკანასკნელები პირველი და პირველი უკანასკნელი. გასაგებია? ანუ ჩვენ კი არ დავიწყოთ ფილოსოფოსობა, რომ
ნეტა რას ნიშნავდა ჩვენი საკუთარი აზრები კი არა, თვითონ უფალი გვიხსნის. თავარია რომ გააგრძელე კითხვა არ გაჩერდე, ან ცოტა წინ ნახე რაზე იყო ლაპარაკი და მთელი ეს საერთო, ანუ მე-19 და მე-20 თავი ერთ თემას ეხება, საზღაური, აი საზღაური ღმერთისგან რა იქნება და ვისგან არის, ვის შეუძლია ეს მოიპოვოს და როგორ მოიპოვოს და აი ამაზეა მთლიანად ეს ორი თავი აგებული. გესმით? მე უკვე 21 თავიდან უკვე იწყება რომ იერუსალიმს მიადგნენ იესო და მისი მოწაფეები და შედის უკვე უფალი დიდებით იერუსალიმში გახსოვთ ბზობას, ხო? ეს თემა მთავრდება მე-20 თავის ბოლოს. აი ასე უნდა მიუდგეთ სახარებას, გესმით? ამიტომ საბოლოო ჯამში აი ღვთაებრივად მარტივია გასაგებად ეს სახარება თუ მთლიანად დავინახავთ და არა ამოგლეჯილად თითო აბზაცს, გესმით? აი ამ სახარებაში მე-20 თავის მსვლელობისას თქვენ ნახავთ რომ ესე თითქოს აზრიდან აზრზე დადის ეს მონაკვეთი თავი, მაგრამ ყველაფერი ერთ რამეს ეხება საბოლოო ჯამში. რომ თარგმანი ამას თითქოს ისე ცვლის, იმიტომ რომ ეს ხო ბერძნულად ნათარგმნია, რომ ჩვენ გონია რომ უფალი ამაზე ცალ-ცალკე ლაპარაკობს, მაგრამ სიამოვნებაში ერთ და იგივე რამეზეა ლაპარაკი. ერთ და იგივე საზღაურზეა ლაპარაკი. მოდი დავიწყოთ ამ თავის კითხვა და ვნახოთ უფალი როგორ გვიხსნის საზღაური ვისგან იქნება და რა არის კარგი საზღაური უფლისაგან. მაგრამ მრავალი პირველი იქნება უკანასკნელი და უკანასკნელი პირველი. ვინაიდან მე-20 თავი იწყება ამ სიტყვით. ვინაიდან, ანუ გვიხსნის. ვინაიდან მსგავსია ცათა სასუფეველი ოჯახის პატრონისა, რომელიც გამოვიდა დილაუთენია, რათა თავის ვენახში სამუშაოდ დაექირავებინა მუშები. და გაურიგდა მათ დღეში თითო დინარად და თავის ვენახში გააგზავნა ისინი. მერე გამოვიდა დაახლოებით 3 საათზე და დაინახა მოედანზე უხმად მდგომი სხვა მუშები და უთხრა მათ: წადით თქვენს ჩემს ვენახში და რაც გერგებათ მოგცემთ. ისინიც წავიდნენ და კვლავ გამოვიდა მე-6 და მე-9 საათს და ესევე მოიქცა. ბოლოს გამოვიდა ასე 11 საათზე დაინახა უხმად მდგომი სხვა მუშები და უთხრა მათ: რატომ დგახართ მთელი დღე ასე უხმად? მათ უთხრეს: იმიტომ რომ არავინ დაგვიქირავა, ხოლო მან თქვა: წადით თქვენს ჩემს ვენახში და რაც გერგებათ მოგცემთ. რომ მოსაღამოვდა, ვენახის პატრონმა თავის მოურავს დაუძახა და უთხრა: დაუძახე მუშებს და მიეცი მათ საზღაური უკანასკნელთაგან მოყოლებული პირველებამდე. მოვიდნენ 11-ზე დაქერავებული და მიიღეს თითო დინარი. მოვიდნენ პირველინც და ეგონათ უფრო მეტი მოგვიწევსო, მაგრამ მათაც თითო დინარი მიიღეს. და როცა მიიღეს, ყვედრება დაუწყეს ვენახის პატრონს და თქვეს: ეს უკანასკნელი მხოლოდ 1 საათს მუშაობდნენ, ჩვენ კი გაგვითანაბრე, რომელთაც ვიტვირთეთ სიმძიმე დღისა და სიცხეო. ხოლო მან უპასუხად უთხრა ერთ მათგანს: მეგობარო, უსამართლოდ არ მოგცევი ვარ, განა 1 დინარად არ მოგირიგდი? მიიღე შენი და წადი, მე მინდა ამ უკანასკნელსაც იგივე მივცე, რაც შენ. ან იქნება ნება არა მაქვს, როგორც მსურს, ისე მოვექცე ჩემსას, ან იქნება შენი თვალია უკეთური, იმიტომ რომ მე ვარ კეთილი. ასე იქნებიან უკანასკნელი პირველნი და პირველნი უკანასკნელნი, ვინაიდან მრავალნი არიან ხმობილნი და მცირედნი რჩეული. ანუ მრავალნი არის მოწვეული, რომ გახდეს ჩემი მოწაფე და იქიდან ცოტა იქნება რჩეული. აი რჩეული რის მიხედვით იქნება ადამიანი, ეს არის ძალიან საინტერესო. მთელი იგავი ამაზეა. გესმით? ანუ მოწვეული არის ყველა ქრისტიანები, ვისაც ქრისტე იწამა, მაგრამ მათ შორის ცოტა ნაწილია რჩეული. მოდით ნახოთ რის მიხედვით, რა უნდა უფალს, აი რას გვასწავლის ამით უფალი. განვიხილოთ ეს იგავი. ეს იგავური თხრობა ხო იმიტომ რომ ყველაფერი რაღაცას ნიშნავს იმაში და ძალიან ღრმა აზრიდევს ამ იგავში, ხო? ოჯახის მსგავსია ცათა სასუფეველი, ანუ ჩემი ეკლესია. ქრისტე ამას ამბობს. ღმერთის სასუფეველი, ანუ ჩემი ეკლესია დედამიწაზე მსგავსია, როცა ოჯახის პატრონმა გადაწყვიტა რომ დაექირავებინა მუშები თავისი ვენახისთვის. ვენახი არის ეს ცხოვრება, ხო?
როსაც უნდა ვიმუშაკოთ, ვისაც ვიშრომოთ. და გამოვიდა დილაუთენია, საერთოდ ისრაელში ეს რაღაც იგავი ძალიან ზუსტად გადმოგვცემს იმ დროინდელ ტრადიციებს, როდესაც ხდებოდა ისრაელში. მზის ამოსვლისთანავე დილაუთენია იწყებოდა სამუშაო დღე. გამოვიდა ეს ოჯახის პატრონი, რომელიც ღმერთს განასახიერებს და გაურიგდა მუშებს თითოს დღეში 1 დინარად. 1 დინარი, ანუ 1 დრახმა, ერთ და იგივეა, იყო ანაზღაურება 1 დღის, ხო, ჩვენ ეს ვიცით. და გააგზავნა თავის ვენახში სამუშაოდ. ეს რა დროა? ნახეთ, ებრაელების საათი იწყებოდა დილის 6 საათზე. ჩვენთან ხო 0 საათი, შუა 12 საათზეა, ღამის 12 საათზე. მათთან დღის საათის აღრიცხვა იწყებოდა დილის 6 საათზე, ხო? ნახეთ, გამოვიდა დილაუთენია, ალბათ 6-7-ის ნახევარზე, გაურიგდა მუშებს და გაუშვა. მზის ამოსვლისთანავე იწყებოდა სამუშაო. შემდეგ გამოვიდაო 3 საათზეო. 3 საათი რომელი საათი გამოდის ჩვენი 9 საათი. შემოვიდა დილის 9 საათზე და ნახა რომ დგანან უქმად მდგომი სხვა მუშები და უთხრა წადით თქვენ ჩემს ვენახში სამუშაოდ და რაც გერგებათ ვაკ ასე წერია, მაგრამ ძველ ქართულში გიორგი თაწმიდელის თარგმანში წერია რაც სამართალი იყოს მოგცემთო. უფრო კარგი თარგმანია, ხო? აი დღეს ჩვენი ერთი სტიქა როსანი მეუნებოდა, რომელი ჯობიო, ძველი კარგია, იმ გაგებით რომ საღვთისმეტყველო თვალსაზრისით უფრო გამართულია. ნახეთ, რაც გერგებათ კი არა, რაც სამართალი იყოს, ანუ სამართლიან საზღაურს მოგცემთ. რამდენს აძლევს? არ ეუბნება. იმათ ხო 1 დინარი შეუთანხმა. გვიან ვინც დაიწყო, იმათ არ უთანხმდებიან ისინი აღანაზღაურებას. შემდეგ გამოვიდა 6 საათზე, ანუ შუა დღის 12-ზე, გამოვიდა 9-ზე, ანუ დღის 3 საათზე და კვლავ იპოვა უქმად მდგომი მუშები და ისინიც გაუშვა თავის ვენახში, წადით თქვენც იმუშავეთ და მოგცემთ საზღაურს, სადაც სამართლიანია. და ნახეთ, თავდება სამუშაო დღე 11 საათი არის ჩვენ დროით 5 საათი, საღამოს 5 საათი. გამოვიდა 5 საათზე და ნახა რომ კიდევ დგანან უქმად მუშები მოედანზე და უთხრა რატომ დგახართ უქმად მთელი დღე? აი, აქ არის გადამწყვეტი ეს სიტყვა. რატომ დგახართ უქმად? რატომ არ შრომობთ? და უთხრეს რომ არა გვყავს პატრონი, ანუ არავინ არ დაგვიქირავა ჩვენ, არავის არ უნდოდით ჩვენ. და ღმერთია უბნება რომ წადით თქვენს ჩემს ვენახში და რაც სამართალი იყოს, სამართლიანი იყოს, მოგცემ და წავიდნენ ისინიც. და რომ დაღამდა, ნუ 6 საათზე მთავრდებოდა, საღამოს 18 საათზე მთავრდებოდა სამუშაო დღე და ლევიანთა მე-19 თავში ეს მინდა გაჩვენოთ თქვენ, აი, ხო გითხარით როგორ ზუსტად გადმოცემს ქრისტეს ლაპარაკი, ზუსტად გადმოცემს იმ დროინდელ მათ ცხოვრების ყოფა ცხოვრებას, ხო? აი, ამიტომაც აი გადაუხვიოთ ცოტა, იმიტომ არის ეს აბსოლუტური სისულელე, რომ იძახიან, რომ ეს სახარება ჩვენი იყო, ქართველების იყო, ებრაელებმა მოკპარეს. მთელი ან ებრაული, ხო, გინახავთ თქვენ, რომ უფლის ციხეშია იერუსალიმი, რომ ამობენ თურმე, აქ მოხდა ყველაფერი. გესმით, ეს ყველაფერი წესჩეული სუფთა იმდროინდელი ისრაელის წესჩეულებები, აი, ლევიანთა მე-19 თავში წერილი, ნახეთ, ლევიანთა მე-19, მე-13 მუხლი, აი, ნახეთ. ლევიანთა მე-19, მე-13. ნუ შეავიწროვებ შენს თვისტომს და ნუ გაძარცვაო, ნუ დაიტოვებ დილამდე ქირის კაცის გასამრჯელოს. თუ დღე ამუშავე კაციო, დილამდე არ დაიტოვო მისი გასამრჯელო. იმ საღამოსვე მიეცი, იმიტომ რომ იმაზეაო დამოკიდებულიო ის შენი მოყვასიო და არ დააღამო. მზე არ ჩავიდეს ისე რომ გასამრჯელო არ მისცე მასო. და გასწერია ზუსტად რომ მოსაღამოო და დაუძახა ვენახის პატრონმა, მოურავს და უთხრა გაუსწორდი ეხლავე ამათ. ანუ სამართლიანია ეს ვენახის პატრონი, ღმერთი სამართლიანია და დაიწყო უკანასკნელიდან პირველი დამთავრებულიო. ჯერ უკანასკნელებს დაუძახეო. და მოვიდნენ ახლა ეს უკანასკნელები და რასელიან, როგორ გონიათ? აი რასელიან უკანასკნელები, იმიტომ რომ მათ იმუშავეს მხოლოდ 1 საათი იმუშავეს მხოლოდ და მოვიდნენ უბრალოდ რასაც მისცემს უფალი, მისცემს. მასეა ეს დამოკიდებული, ხო? და 1 დინარი მისცა. ანუ იმდენი რაც ხვებს პირველად დილაუთენია ვინც დაიწყეს.
მათმა რომ დაინახესო რომ ამათ 1 დინარი მისცა 1 საათში. იფიქრეს ესენი ჩვენ მეც მოგცემსო, იმიტომ რომ ამათ 1 საათში 1 დინარს აწევს. და რომ დაინახეს, ისინიც მოვიდნენ შემდეგ ბოლოს დაქირავებულები, ადრე დაქირავებული გარიჟრაზე და იმათაც 1 დინარი მისცა და გაბრაზდნენ, დაიწყეს ბუზღუნი, დაიწყეს საუბარი რომ როგორ ჩვენ და მაგათ ერთნაირად გვერგება? მაგათ 1 საათი იმუშავე, ჩვენ მთელი დღის სიცხე და შრომა ვიტირთვეთ და ჩვენც ერთს გვაძლევ და მაგათაც ერთს აძლევ, ეუნებიან მას დამსაქმებელს, ხო, ვენახის პატრონს, და ეუნება მოყვასო. მოყვასო ნიშნავს რომ ისინიც ქრისტიანები არიან და ესენიც. ისინიც მორწმუნეები არიან და ესენიც. მოყვას რა ხან ეუნება. მოყვასო, უსამართლოდ მოგეკეცი? გან 100 არ გაგირიგდი მე შენ? აიღე შენ და წადი. ეს ჩემია, რასაც ვაძლევ საზღაურს და არა მაქვს უფლება ისე გამკარგო ჩემი, როგორც მე მიმაჩნია, როგორც მე მნებავს? ან იქნებ იმიტომ ხარ შეშურიანი, რომ ჩემი სიკეთე რო დაინახე, შენ შურმა ამოხეთქა შენში და სიბოროტემ. იმიტომ იქნებ შენი თვალია უკეთური, ანუ უკეთური თვალი იმ მეტყველებაში, ებრაულ მეტყველებაში ნიშნავს ბოროტი თვალი, ნიშნავს ბოროტ გულს. ესმით? და იქნებ შენი თვალი იმიტოა ბოროტი, რომ მე ვარ კეთილი. ხანდახან ხომ ასე არის ხოლმე, რომ ბოროტი ადამიანები ვერ იტანენ კეთილ ადამიანს. იმიტომ ვერ იტანენ, რომ აღიზიანებთ ის კეთილი როა. და ბრაზობენ, ეჩხუბებიან. ხო, არ გინახავთ, რომ გაურიყიათ ბოროტ სამეგობროს, რომ გაურიყავს კეთილი, იმიტომ რომ მისი სიკეთე ვერ იტანენ, არ შეუძლიათ, იმიტომ რატო ხარ შენ ეგეთი კარგი? რატო ხარ შენ ეგეთი კეთილი? აი, ამას ეუბნება უფალიც, რომ იქნება შენში ამ შურმა ამიტომ ამოხეთქა. და ასე და შემდეგ ამობს ასე იქნებიან უკანასკნელნი პირველნი და პირველნი იქნებიან უკანასკნელნი. რა არის ახლა ეს? რატომ ის ბოლო მოსულები რატომ გახდნენ პირველი ღვთის თვალში? აი რა იყო ის, რამაც ისინი პირველად აქცია ღმერთის თვალში? ხო, ისინი მოუხმოთ არ დაელოდნენ რაღაც ანგარიშს და საზღაურს და ღმერთმა მოუხმო თუ არა? კი, წავალთ უფალო და ვიმუშავებთ. აი მე ასეთ მაგალითი მომყავს ხოლმე, რომ აი მაგალითად წარმოიდგინეთ, ადამიანები ას მაგალითი ავიღოთ. აი წარმოიდგინეთ 6 საათზე მთავრდება სამუშაო დღე. და ვიღაცა გეუბნება, რომ წადი 1 საათი იმუშავე რა. დამსაქმებელი შეუძლია გადაგა რომელი ადამიანი წავა 1 საათი სამუშაოდ. თუ არ იკითხავს, რას მომცემ? გესმით? შენ მე მეუბნები, რომ 1 საათი სადღაც წადი და იმუშავე და მე არ გეკითხები, რამდენს მომცემ. ნებისმიერი ბევრი ჩვენთაგანი იტყოდა, რომ ღირს ახლა 1 საათისთვის წასვლა. აი რას მომცემს 1 საათი? ან ვეტყვი მაშინ, ან მითხრას, რას მპირდებენ. გესმით და ამათ უთხრა თუ არა რომ წადით, ნუ დგახართ უქმად. წადით და ჩემი სამართალს, ჩემს ენდეთ ჩემს სამართალს. ადგნენ და წავიდნენ. აი ამიტომ გახდნენ პირველი. იმიტომ რომ სიყვარულის და ნდობის და რწმენის გამო გააკეთეს ეს და არა საზღაურის გამო. და ის პირველნი იმიტომ გახდნენ უკანასკნელი, რომ თურმე ანგარიშობენ. თურმე კი არ უყვართ ის ვენახის პატრონი, კი არ ენდობიან, კი არ რწმენა კი არ აქვთ, არამედ ანგარიშობენ, იმიტომაც ფიქრობენ, რომ 1 დინარი კი არ მეტი გვინდა ახლა ჩვენ, მეტი გვეკუთვნის. ზუსტად ისინი ითვლიან თავის სამუშაოს. ისინი ითვლიან ბევრი ვიშრომეთ, სიცხე ავიტანეთ, შრომა ავიტანეთ, ითვლიან დაუთვალეს ღმერთს, გესმის? დაუთვალეს ღმერთს, აი ამდენი გავაკეთეთ და მეტი უნდა მოგცე. ღმერთი კი ამბობს, რომ თქვენი სამართალი, თქვენი ანგარიში და ჩემი სამართალი და ჩემი ანგარიში, როგორც ცა და მიწა ისია ერთმანეთთან განსხვავებული. ამიტომ მე, რასაც გაძლევთ, ის იმდენად განუზომლად დიდია და მიუწვდომელი ღვთაებრივი ნეტარება, ცხონებაზეა ლაპარაკი აქ, ხო? რომ თქვენ არ შეგიძლიათ ეს მოიპოვოთ თვითონ. გესმით? აი ხლა ვიღაცამ რო თქვას, რომ მე 80 წელი ვიცოცხლე და 80 წლის განმავლობაში ერთი წირვა არ გამიცდენია. შეიძლება თქვას ვიღაცა. ერთი ახსარება არ გამომიტოვები, არ გამომიტოვები და ამიტომ მეკუთვნის ცხონება. იქნება მართალი.
ხომ არ იქნება მართალი? 80 წელი 1000 წელი რო არ გამოტოვო, შენ მაინც ცხონება იმდენად დიდია, მარადიული სიცოცხლე ღმერთთან, რომ შენ როგორ უნდა მოიპოვო ის? ესმით, ეს არის დოგმატი ჩვენ სარწმუნოებაში. ესმით, ეს არის ქვაკუთხედი ჩვენი რწმენის, რომ ცხონება მხოლოდ ღმერთისგან არის და არა ჩვენი საქმეებისგან. ხო გასაგებია? ხო? აი, კარგია რომ გაიხმადგენია. უძღებიშვილის შემთხვევაში ზუსტად ეხმიანება მაგას. იმ ორ ძმას შორის რა განსხვავება იყო, რომ ერთი ძმა რო გაუჭირდა, რა იფიქრა მან? წავალოდა მოჯამაგირედ დაუდგებიო მამაჩემს. ესმით და რომ მამამისი რო გამოვიდა და მიიღო, მოეხვია, ხო? ამ შვილმა დაინახა, რომ მამამ ისევ მიიღო თავის მუშაკად, ასე ვთქვათ. რა შეუნება ეს შვილი? არაფერი არ მინდა მამა. ოღონდ ხო, შვილობა აღარ მინდა. ოღონდ შენ ერთ მოჯამაგირესავით მიმიღე და მადლობელი ვიქნები. გესმით? და იმიტომ გაუკეთეს ბეჭედი მემკვიდრეობის, იმიტომ ჩააცვეს ძვირფასი სამოსელი, რომ ხედავ, რომ მიიღო მამამ. აი იგივეა, რატომ ხარ ჩემგან შორს? რატომ არ მუშაკობ? რატომ არ შრომობ? რომ მიიღო ამ შვილმა თანახმაა ყველაფერზე, ოღონდ ისევ დაბრუნდეს მამასთან, ხო? და მეორე შვილთან რა აღმოჩნდა? მეორე შვილთან რომ იმ წუთში შური გაუჩნდა იმ უფრო შვილს და რა თქვა? მაგას როგორ აძლევ მაგდენსო. ხო, ნახე, ანგარიში იმ წუთში. მე ამდენ წელი გემსახურებიო და ერთი თიკანიც არ მოგიციაო, რომ დამეკლა და მე ქეიფაო. ესმით, თითქოს ანგარიშობს. ამდენი წელი რომ გემსახურე, რატომ არა მაქვს მეტი? თუმცა მამის სახლშია, არაფერი აკლია, არც პური აკლია, არც წყალი, არაფერი, ბედნიერად ცხოვრობს, მაგრამ ანგარიში აქვს თურმე გონებაში, რომ მეტი ეკუთვნის მას. ესმით? აი ასე იყოფიან პირველნი და უკანასკნელნი. ნახე ამას, ბევრია მოწვეული ქრისტიანობაში, მაგრამ ის ვინც სიყვარულით, რწმენით და ნდობით ემსახურება უფალს, ის არის პირველი და ვინც ითვლის თავის დამსახურებას ღმერთის წინაშე, ის არის უკანასკნელი. ხო გასაგებია აზრი ამიგავის. აი ზუსტად აი შენ კარგი მაგალითები მოყავს ეს მეც უნდა მეთქვა ეგ მაგალითები. ეგ მაგალითები ახლა უნდა შემდეგი მაგალითი ეგ უნდა მეთქვა. აი ჯვარცმული ავაზაკი. ეს ზუსტი მაგალითია მაგის. ნახეთ რამდენი საათი იმუშავა იმ ავაზაკმა? 1 საათი ალბათ რა. 2 საათი მაქსიმუმ. ქრისტე ჯვარს აწვეს 9 საათზე და 3-ზე აღესრულა ჯვარზე, ხო? და დასაწყისშიო ეს ორივე ავაზაკი გმობდა მასო, ხო წერია? დასაწყისში ესე სხვანაირად ფიქრობდა და მე უყურებს ამას. ეს მისი მორწმუნეები დგანან, დედამისი იქ ლოცულობს, ტირის ეს მოციქულები იქ არიან. ხედავს რაღაცეები გაეღვიძა გონებაში, გესმით და ეს ქრისტე ამბობს რომ მამაო აპატია, არიციან რა შეჭადიან ესენი. არ ესმით რას აკეთებენ და ბოლო რამ 1-2 საათია დარჩენილი და ეს ავაზაკი ხვდება რომ არ შეიძლება ამის მოკლა. არ შეიძლება რომ ამაზე ისრულდება რაც დაწერილია თვითონ ის ავაზაკიც ებრაელი იყო ალბათ, ხო? იმიტომ რომ რომის მოქალაქე ჯვარს ვერ აცვამდნენ, არ შეიძლებოდა რომის მოქალაქე ჯვარს ეცვა. ამიტომ ის ავაზაკებიც ებრაელები იყვნენ. ის ებრაელიც ხო ბავშვობიდან იცის ეს რომ ქრისტე მესია უნდა მოვიდეს და რაც დაემას და მის თავს რაც იქნება. თუმცა ავაზაკია თვითონაც და ბოლოს ეუნება რომ აი იმუშაკა რას ნიშნავს ბოლო 2 საათი? ჯერ ამას ეუბნ, ჯერ ხო მოიქცა თვითონ, შეიცვალა. ანუ სხვანაირად ფიქრი დაიწყო. აი მოკლე მონაკვეთში. შემდეგ ამ თავის ძმაკაცს ეუნება რომ გაჩუნდიო, ნულანძღავო, გაჩუნდიო, არ შეიძლება, ნუ სწოდავო, ჩვენო ღირსი ვართო, რაც დაგვემართაო. ამას კი არაფერი ცუდი არ უქნიაო. ხედავთ, აი მუშაკობა მაშინ მდგომარეობს, ხო? და ბოლოს ეუნება ამ ახსარებას, რომ უფალო, მომიხსენე, ანუ გამიხსენე, ხო, როცა მოხვალ შენი სუფევი. აი მუშაკობა. და აი ნახეთ რა ქრისტე აძლევს უდიდეს ასაზღაურს. რას ეუნება ქრისტე? მაშინ კი არა, ხო? მაშინ კი არა მე რომ მოვალ, ამაღამვე ჩემთან იქნები სამოთხეში. გესმით? მეორე მოსვლისას კი არა, აი უდიდესი საზღაური მის. აი ასეთია ღმერთი. თუ ის ხედავს ჩვენს სიყვარულს, მოქცევას, რომ მოუბრუნდით მისკენ, ის არ ითვლის, ის გვაძლევს ისე, როგორც მას მიაჩნია
საჭიროდ. აი ასე ხდება ადამიანი პირველი. ნახეთ, ჩვენ მე ხედავთ, რომ მოციქულები აი ამავე თავშია. იმიტომ გითხარით, ერთ თემას ეხება, მეთქი რომ მოციქულები ეუნებიან პირველი ვინ არის ჩვენ შორისო. ხედავ? ქრისტე ამაზე ელაპარაკებს და ისინი ვერ იგებენ და კიდე უმარტავს მე რა ქრისტე რომ პირველობა თუ გინდათ მიენდეთ ღმერთს თქვენ თვითონ ვერ დაიმკვიდრებთ პირველ ადგილს საზუფეველში ეს თქვენ არ შეგიძლია. აი ეს არის ამ იგავის შინაარსი და მთავარი ადგილები. აი ნახეთ, წადით ჩემს ვენახში. ამიტომ დავარქვია პირველი მუხლი. წადით ჩემს ვენახში. ღმერთს სურს რომ უსაქმოდ არავინ არ იყოს. არ შეიძლება ისე გაატაროს ცხოვრება კაცმა, რომ არ იმუშაკო მის ვენახში, ხომ? მისი საქმე, მისი მცნებები, მისი მოძღვრებაში არ იწყო. ღმერთს უნდა რომ წადით ჩემ ვენახში. შემდეგ მეორე მუხლი, რატომ დგახართ უსაქმოდ? აი ეს არის ღმერთის დაძახილი. რატომ დგახართ უსაქმოდ? რატომ არ აკეთებ ჩემს საქმეს? ცოტა გაქვს დრო ძალიან. ხო? და მესამე ეს რაც არის რომ არა მაქვს ნება როგორც მინდა, ისე გამკარგო ჩემი საზღაური. ანუ ცხონება ღმერთისგან არის მხოლოდ. აი პავლე მოციქული კორინთელთა მიმართ მე-15 თავში ამბობს, პირველი კორინთელთა მე-15 თავში რომ რაც მე შემიძლია დავიქადო, ანუ შემიძლია ვიტრაბახო ჩემი საქმეები. განა არ შემიძლიაო. მართლა პავლეს მართლაც რომ მქონდა სატრაბახო და დასაკადნი, რაც მან აღასრულა. მაგრამ თუ დასაკადნი არისო, ასე ვიტყვიო. არა მეო, არამედ მადლი ღმერთის ქრისტესი, რომელიც ჩემთან იყო. ქრისტეს ძალამ გამაკეთებინა, მადლმა გამაკეთებინა ყველაფერი, მე არაფერი თვითონ. გესმით? ანუ ეს ხო არის მადლით ხართ გამოხსნილი. გადარჩენილები და ცხონებულები ჩვენ ვართ მადლით. რას ნიშნავს ეს? ღმერთის თაჩუქარია ეს ჩვენს მიმართ და ჩვენ ეს არ დაგვიმსახურებია, ხო? აი, ნახეთ, ძველი აღთქმაში ჩვენ ხო ვამბობთ, რომ ძველ აღთქმაში ბევრი იყო წინასწარმეტყველება იმაზე, რაც უნდა მომხდარიყო ახალში, ხო? აი, ებრაელები რომ გამოიყვანა მოსემ მონობიდან, ეგვიპტის მონობიდან, ხო გახსოვთ ეს? 16 საუკუნით ადრე, ქრისტემდე, ხო? მოსეს ის რჯულის 613 კანონი როდის მისცა მონობაში რო იყვნენ თუ მონობიდან რო გამოიყვანა? როცა გამოიყვანა მონობიდან გამოიყვანა, მიიყვანა შემდეგ ამ სინას მთაზე მივიდა და იქ სინას მთაზე ღმერთმა მისცა ეს რჯული მოსეს, ხო? ნახეთ? და აი რატომ არისო ესეო, ეს ადგილი მინდა განახოთ აუცილებლად, რატომ არის ესეო, რომ ყოველთვისო ღმერთიო როცა ეუბნება დაიცავით ჩემი მცნებები ეს, აი ჯულში ბევრი განიპოვეთ. რადგან მე ვარ უფალით ღმერთი, თქვენი რომელმაც გამოგიყვანეთ მონობიდან. აი ესე მთავრდება რა. აი მცნებებს ეუბნება, შეასრულეთ ეს და ბოლოს ამთავრებს ასე. რადგან მე ვარ იაჰვე, მე ვარ უფალი, რომელმაც გამოგიყვანეთ თქვენ მონობიდან. რატო ეუბნება ამასო? მათი მოძღვრები ფიქრობდნენ. როგორ ფიქრობთ, რატო ეუბნება ამას? ხო, ახსენებთ, მაგრამ რატო ეუბნება აი ცნებებს და ცნებების დაცვას, რატო უკავშირებს ამას? ხო, ანუ მადლობა, სამადლობელი მსხვერპლია ის ცნებების დაცვა, რომ მონობიდან გამოყვანისთვის, გესმით? ამის თქმა უნდა ღმერთს, რომ თქვენი მიერ ცნებების დაცვა ახლა მოსეს რჯულში ნიშნავს მხოლოდ რომ მადლობას მიხდით მონობიდან გამოსვლისთვის, გესმით? ანუ ებრაელები შეცდნენ და ეგონათ რომ ცნებებს თუ დავიცავთ, სასუფეველს დავიმკვიდრებთ, მაგრამ არა მასე კი არ არის. ღმერთი ეუბნება რომ მე რადგან გაგათავისუფლეთ მონობიდან, სამადლობელი უნდა იყოს თქვენი, რომ მადლობას მიხდით ამ ცნებების დაცვით. გასაგებია? აი, ეს თქმა მინდა უყურეთ. ქრისტემ ხო ჩვენ ეშმაკის ტყვეობიდან გამოგვიხსნა ჯვარცმით, ხო? ჯოღობის გწამს. რომ ეშმაკს არ აქვს ჩვენზე ძალაუფლება, იმიტომ რომ მან ჯვარზე სიკვდილით ჩვენ გამოგვისყიდა მისი მორწმუნეები, ხო? ახლა ჩვენ ყველას კეთილი საქმე, ყველა ქველის საქმე, ყველა მცნებას რატო ვიცავთ? რომ მადლობა უნდა უთხრათ ამისთვის. გესმით? მადლობას ვეუბნებით, თორე ჩვენ განა ამ საქმეებით
სასუფეველს დავიმკვიდრებ. სასუფეველი მან მოგვცა უკვე გვაჩუქა. უკვე მოგვცა მან სასუფეველი, მაგრამ ახლა მცნებების დაცვა გვევალება, იმიტომ რომ ამითი მადლობას ვეუბნებით მას. მეგონი ხო, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, აი გვაკუთხედია ჩვენი რწმენას. აი წირვას ბერძნულად რა ქვია? ევხარისტია. ბერძნულად მადლობა, როგორ არის ბერძნულად? ევხარისტო, ხო, ბერძნულად, ანუ სამადლობელი მსხვერპლია ეს. წირვაც, ლოცვაც, კეთილი საქმე, ცნების დაცვაც, ახსარი ყველა სათნოება, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, იმიტომ კი არ ვაკეთებთ, რომ ამითი სასუფეველი დავემკვიდროთ. სასუფეველი უკვე ღია ჩვენთვის, იმიტომ რომ მადლობას ვეუბნებით, რომ ჩვენ გამოგვისყიდ. გესმით? აი ეს არის. აი ეს არის. აი მუშების მსგავსად, რახან ჩვენ გამოგვიჩნდი და უსაქმოდ აღარ უნდა ვიდგეთ, წავალ და ვიმუშავებთ. მადლობელი ვართ, რომ შენ მაინც დაგვიქირავე ჩვენ. გესმით? იმ მუშების, ბოლო მუშების სიმართლე იმაში მდგომარეობს, რომ აი როგორი მადლობელი ვარ, რომ შენ მაინც დამიქირავე რა. არავინ არ წაგვიყვანა მანამდე და მადლობა რომ შენ მაინც წაგვიყვანა და რასაც მოგცემ, მაგაზეც მადლობელი ვარ. აი ამიტომ იქნებიან ისინი პირველნი ღვთის წინაშე და ისინი ვინც ითხოვს, ისინი იქნებიან უკანასკნელი. ხო გასაგებია? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ახლა ჩვენ განვიხილეთ, ამისი ცოდნა, აუცილებლად მე პატარა თეოლოგიის გარო დავისვენოთ. ეს ამ მუშებზე ეს ადგილი ამ ადგილს რო კითხულობ, ხომ სულ მახსენდება ერთი შემთხვევა ჩემი ცხოვრებიდან. სულ ახალგაზრდები ვიყავით, მე და ჩემი ძმა. აბა ვიქნებოდით ეს 24-23 წლის ახალგაზრდები და სახში ვინას ვარემონტებდით რა. ეხლა იწერება ეს და სახალხო აღსარებასავით ვამბობ, შეიძლება მე რომ კაცმაც მოусმინოს როდისმე. ხო და პარკეტი უნდა გამოგვეცვალა რა. ხო გახსოვთ 90-იან წლები როგორი ცხოვრება იყო, ხო? თითო კაპიკის შოვნა ძალიან მძიმე იყო და მე ჩემო ძმამ რაღაცა ცოტა ხახსარი მოვიგდეთ, რომ პარკეტი დაგვეგო ბინაში. და ელიავას ბაზრობა ყველა მისთ, ხო? ელიავაზე წავედით და ეს პარკეტი ვიყიდეთ. ეს პარკეტი რო ვიყიდეთ, დავტვირთეთ დატვირთვაში ბევრი იყო და იქ მუშები ხო განანხომე და ახალგაზრდა ბიჭები იდგნენ რა, ესე იქნებოდნენ ჩვენი ტოლები. და ორი დავიქირავეთ, რომ აი დაგვატვირთინეთ, რომ მივალთ აგვატანინეთ იქ სახში, იმიტომ რომ მარტო ვერ გამოვყავდებოდით და შეუთახდით რაღაც თანხაზე, როგორც აქ იყო და დაგვატვირთინეს და მივდივართ ახლა ეს ბიჭებიც უნდა ჩაგვიძა. ამათი მეგობარი იყო იქ მესამე. და გვეხვეწება ეს ბიჭი. აუ მეც წამოვალო რა, გთხოვთო რა. ახლა თან მარტო დარჩენა არ უნდა, თან სამუშაო უნდა და იმ დღეს. საღამო იყო, ბადლად საღამო იყო იმ დროსაც რა. წამიყვანეთო რა, მეც წამოვალ და არ წამოიყვანეთ რა. და თელი ცხოვრება ეს აი ტვირთად მაწევს, რომ წაგვიყვანა ეხა ისიც რა მოხდებოდა, ხო? რა იქნებოდა ეხა იმის ანაზღაურებაც რომ ჩავთვალეთ რომ არ იყოს საჭირო. გესმის და აი რაღაც ეს ამას სულ ეს მახსენდება, აი მოწყალე უნდა იყო ადამიანი. არა უშავს, შენ მოგაკლდება მაშინ, მაგრამ იმ ვიღაცას რაღაცა ბედნიერებას მიანიჭებ, ხო? რაღაცას აი იმისთვის იქნებოდა ალბათ რაღაცა იმ დღეს იმედი, რომ აი ვიღაცამ ისიც ჩათვალა, რომ გჭირდება. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აი მადლობა, სამადლობელია, რომ რახან ჩვენ გამოგვიჩნდი ხსნელად საზღაურზე არ გელაპარაკებით. რახან შენ გამოგვისყიდე, სულ ერთია, ჩვენ ვიცით რომ სამართლიანს მოგცემ. ჩვენ ვიცით რომ შენ არ დაგვაკლებ არაფერს და აი ასე მოყვებით. აი ასე იქნებიან უკანასკნელნი პირველნი უკანასკნელი. და არა ეს არ ეხება დირექტორი რომ მონა იქნება მე და მონა დირექტორი იქნება. სხვა რამეზეა ლაპარაკი იმაზე რომ ვის უყვარს ღმერთი და ისე ემსახურება. უგასაგებია იგავი შინაარს, დიახ? ჩავტევდით ახლა ჩვენ რო გვდომოდა იმ მესამესაც ჩავტევდით მანქანაში. უბრალოდ რაღაცა გულქვაობა გამოვიჩინეთ. ხო, უნდა ადამიანი გვიყვარდეს და გვებრალებოდეს. აი მაგის თქვა მინდა მე რომ ახლა ის ბიჭი იმითი არც აშენდებოდა, არც დაიქცეოდა. შეიძლება ახსოვს, შეიძლება გაახსენდეს. ხო, მაგრამ მე მახსოვს, იმას მე მგონი იმას არც ემახსოვრება.
მაგრამ მე მახსოვს, რომ აი ესეთი გულქოობა არ უნდა გამოიჩინო ადამიანმა, არ შეიძლება. ხო. და გავაგრძელოთ მოდი. ეს იგივე გასაგებია, ხო? ანუ საზღაური ღმერთისგან არის. ჩვენ არ ვითვლით საზღაურს. ჩვენ უბრალოდ წამს რომ მისი საზღაური იქნება უკიდურესად სამართლიანი იმ ავაზაკის მსგავსად და სხვების მსგავსად, ვინც მიენდნენ გაყვნენ მას და დაიმკვიდრეს სასუფევად. ზუსტად, ხო, ზუსტად. მოწყალე არის მისი საზღაური არის მოწყალე, აი თან ღვთაებრივად მოწყალე, ხო? აი წესით მართალი ხარ. ზუსტად, მაგრამ ჩვენ ღმერთის სამართალზე ვლაპარაკობთ. ანუ მოწყალება არის ღმერთის სამართლიანობა, რომ ის მოწყალეა. ეგ არის, ზუსტად, სწორია, მოწყალებაზე. დიახ. ხო. შეიძლება ქრისტიანებს მაშინ გავჩერდა აბა ვიღაშევა სასუფეველში, ხო ეს და მანდაც ამოცუხალი რომ და ყველაო სასუფეველშიო მიუხედავად იმისა რომ ივანე ყველაზე დიდია, იქ ყველა ერთია და მაგ შემთხვევაში რომ იქ უმცირესი იოანეზეც დიდია. ანუ იქ ვინ შევიდა, უკვე იმ ხელენტარებაშია რომ იოანეზეც დიდია. არ შეიძლება. აი უბრალოდ ისიც სასუფეველში და მეც არ შეიძლება მაგას. ეგ ჩვენი საანგარიშო არ არის. ღმერთმა იცის. ჩვენ უნდა უბრალოდ მისი როგორც ვისი ვენახის მუშები, წავიდეთ და ვენახში ვიმუშაოთ. მორჩა, მაგის ანგარიში არ შეიძლება. ის ცხონდება, მე არ ცხონდება, არ შეიძლება მაგის. კი, ზუსტად. კი, ზუსტად. რა თქმა უნდა. ზუსტად. კი. არა, ეგ მართალი ხარ, მაგრამ კი, მაგრამ ხო შეიძლება პირველ ხმობილი ვინც იყო, ისიც ისეთი კაცი იყოს, რომ არ ითვლიდეს თავის საზღაურს. ხო. ზუსტად. ხო და ამიტომ აქ პირველ და ბოლო ხმობილობაზე კი არ არის აქცენტი. ხაბარკი იმაზე რომ გინა პირველ ხმობილი იყავ, გინა შუაში და ხო გინა ბოლოში მოგიხმონ, შენ არ უნდა იანგარიშო საზღაური, უნდა მიენდო ღმერთს და გწამდეს, რომ მისი სამართალი არის უკიდურეს ღვთაებრივად სამართლიანი, ხო? ამას ამობთ ხო შენ? კი, მაგას მაგრამ აი პავლეს შემთხვევაში სხვანაირად მაგას არის ότι პავლეს ხო მე მოუწოდა, თუმცა მაძიებედი კაცი იყო, ხო? ძელი მასება რომ ეს მსახურობდა. მაგრამ მოციქულების მსგავსად ეხლა მას ხო ბევრი ისეთი შეემთხვა და რასაც ნანობდა როგორც ადამიანი, თუნდაც წეთანეში. კი. ხო და აი მაგალითად მე იმას ვიზახი რომ იმას განახვა უნდა. მანამდე რომ ყოფილიყო იმას აყვარით ანუ დაცული იმაგებით რომ მანაც დიდი საზღაური მიიღო მისთვის. კი. ასე რომ შეეხება. ანუ კი არ რომც დაეთვალა. კი, რომც დაეთვალა. უნდა დათვალოს, მაგრამ რომც დაეთვალა იმ წყალობასაც დაინახავდა. ანუ შენ იმას ამბობ რომ მათ რომ მთელი დღე იმუშავეს, მაინც დიდი წყალობაა მათთვის. ხო, კი, შეიძლება, კი, გეთანხმები. მე უბრალოდ კი, მაგრამ მე კიდე მაგის გამიდომეს რომ აი მთელი დღე რომ ვიმუშაო მე და თან სიყვარულით ვიმუშაო მთელი დღე. ხომ უკეთესია. ვიდრე ის რომ ვიდრე ბოლოს მივიდე. ბალე? მაინც ხმობილი ხარ, კი, ზუსტად, კი. მაგრამ მცირედნი იქნებიან რჩეული ნიშნავს რომ ცხოვრებაში რეალურად ისე ხდება რომ ცოტაა ისეთი ადამიანი, ვინც არ ითვლის და ესე სიყვარულით არის მინდობილი ღმერთის სამართალს. ანუ ალბათ ქრისტე რა ხანამობს მცირედნი იქნებიან რჩეული. ცოტა აი ესეთი ადამიანი ცოტა. თუ ადამიანი მართლა ქრისტიანია, ხო თავიდან ამსახურებაში უპებედნიერია და გაუყარდებოდა და ისიც გაუყარდებოდა, რომ ის სხვასაც იმის კი, რა თქმა უნდა, კეთილი. კი,
ბოროტი თვალი არ უნდა გქონდეს, შენ არ უნდა გშურდეს, თუ რაც უფრო მეტი ადამიანი ცხონდება, უკეთესია. აი მაგალითად ხანდახან არის რომ ჩემი ხანდახან რომელიმე სტიქაროზან ისეთ ძალიან მაგარ რაღაცა სიტყვის სახარები და რომ მიხარია. რომ მე არ მომსვლია შეიძლება ის ვერ დავინახე და ჩემმა სტიქაროსამ მასე სულიწმინდამ როგორი მოქმედა რომ მან ეს იპოვა და მიხარია, კი არ უნდა გშურდეს, უნდა გიხაროდეს რომ ხედავ ღმერთის ძალა როგორია, რომ აი ადამიანს როგორ უხსნის ამ შემეცნებას. ხო, ასეთი უნდა იყოს ადამიანი. რომ არ ავწდეთ ძალიან ჩვენს თავს, მოდი გავაგრძელოთ. ნახეთ, ეს ხომ ელაპარაკა უფალმა. ნახეთ უფალი ხა როგორ განსწავლის მათ და შემდეგ გადადის ცოტა ისეთ ძიმე ამბავზე, ინფორმაციაზე. და როცა ადიოდა იერუსალიმს, იესომ ცალკე გაიხმო გზაში თავისი 12 მოწაფე და უთხრა მათ: აჰა, ავდივართ იერუსალიმს და ძეკაცისა მიეცემა მღვდელმთავრებსა და მწიგნობრებს და მიუჟჯიან მას სიკვდილს და მისცემენ მას წარმართთა საგინებლად, საგვემად და ჯვარზე საცმელად და აღსდგება მესამე დღეს. მორჩა. მოწაფეების რეაქცია აქ აღარ ჩანს. გახსოვთ წინა თავებში ჩვენ ნახეთ. პირველად რომ თქვა ეს უფალმა, პეტრემ კამათი დაუწყო. გახსოვთ? არა უფალო, ეგ არ იქნება როგორ, ღმერთმა არ უქნას და ქრისტემ შერისხა, გაუჯარდა რომ შენ კაცისას ლაპარაკობ და რა ღმერთს. მეორედ რომ თქვა წინა თავებშია ეს. მე-17-ში დამწუხდნენ ძალიან მოციქულები. თუ რას ამობს ეს? რას ნიშნავს ეს? იმიტომ რომ ვერაფერს ვეღარ ეუბნებიან, იმიტომ რომ ნახეს რომ პეტრეს გაუჯავდა ამაზე რო ეკამათო. აქ ეხლა მე-13 მეორებს ქრისტე ამას და აქ რეაქცია აღარ არის ანაჩვენები. ბატონო? შეგვენ, მაგრამ როგორ ჩანს, მაინც მათთვის ჯერ გაუგებარია. იმიტომ რომ შემდეგ რა კითხვასაც უსვამენ ისინი მას. გვიჩვენებს რომ ისინი მაინც ვერ ხვდებიან რა საით მიდიან ჯერ. ქრისტე ამას ლაპარაკობს, მაგრამ აი მათთვის ეს ჯერ რეალური არ არის ეს, რასაც ეუბნებიან და ამის მერე, ნახეთ, ეს მათ უნდა ეცნოთ. აი მე ჩამოთვლილ ადგილებს აღარ წავიკითხავ. წესით მათ ეს უნდა ეცნოთ. ნახეთ, იესაიას 53 თავში მის ტანჯვაზე აღწერილი ხომ? ნათქვამია მაგალითად ზაქარიას მე-12 თავში, ნათქვამია რომ შუბს უგმირავენ მას გვერდში და ყველაფერი ეს მესიაზეა, ქრისტეზეა ნათქვამი, ხო? ნათქვამია ასევე იესაიას 59 თავში რომ მას ხელებზე ექნება ის ნაკვალევი. ფსალმუშია ნათქვამი 21 ფსალმუში დღეს რაც წავიკითხეთ რომ ისე ტანჯვას განიცდის რომ აეკრა სასა ჩემი, ენა ჩემს სასასო ამბობს. რომ აი უწყლობით ადამიანს თუ ვინმეს უნდა როგორ გამოგიშრება პირი რომ ენა მიკრული გაქვს სასაზე ეს იმიტომ რომ სისველი აღარ არის პირში რომ ჩემი გულიო ასე როგორც სვილი ისე ჩაიღვარა ჩემს სხეულში ამბობს წეი ეკო გახვრიტეს ხელნი ჩემნი და ფერხნი ჩემნი 20 ეს ამათმა ხო იციან ეს ამ მისმა მოწაფეები ხო იუდეველები არიან მაგრამ ვერა მაინც ვერ იღებენ რადგან ამ დიდებას რასაც ისინი ხედავენ ვერ ეწყობა მისი ტანჯვა და მისი სიკვდილი ამიტომაც გაჩუმდნენ აქ ჩანსუჩუმად არიან და თითქოს მაინც ვერ იღებენ ამას და ნახეთ მაშინ ზებედეს ძეთა დედა თავის ვაჟებით ურთ მიახლა მას თაყვანისცემდა და რაღაცას ევედრებოდა ზებედეს ძეები იყვნენ იაკობი და იოანე ღვთისმეტყველი და მისი ძმა იაკობი და მათი დედა მივიდა ქრისტესთან და რაღაცას ევედრებოდა მასო მან უთხრა რა გსურს ხოლო ქალმა მიუგო მას თქვი რომ ეს ჩემი ორი ძე შენ სასუფეველში ერთი შენს მარჯვნივ და მეორე შენს მარცხნივ დასხდნენ იესომ პასუხად თქვა არ იცით რა სიტყვით შეგიძლიათ შესვათ სასმისი რომელიც მე უნდა შევსვა და ნათლობით რომელიც მე ვინათლები მოინათლოთ მათ თქვეს შეგვიძლია ხოლო იესომ უთხრა მათ ჩემს სასმის შესვამთ და ნათლობით რომლითაც მე მოინათლებით მაგრამ მე როდი მომეცა თუ ვინ დაჯდება ჩემს მარჯვნივ და მარცხნივ არამედ ვისთვისაც ეს გამზადებულია მამის ჩემის მიერ. ნახეთ? აი მე რომ გითხარით რომ ისინი ვერ იღებენ მაინც მის ტანჯვას მეთქი. მე მინდა გაჩვენოთ
რაში მდგომარეობდა მათი შეცდომა? ჩვენ იუდაიზმში არის ესეთი რაღაც. ძველი აღთქმის განმარტება ხო არის თალმუდში, მიდრაშში და მიშნაში, ეს არის ყველაფერი განმარტება ჯულის მათი, ხო? ნახეთ, ებრაელებს ჰქონდათ ასეთი დოგმატური განმარტება ძველი აღთქმის და არადოგმატური განმარტება. ხო? ჩვენ ხო ვიცით ეს რაც არის. აი ჩვენთან ხო არის ასე რომ მაგალითად დოგმატიკა არის მკაცრი წესები, მკაცრი რომელიც უნდა წამდეს და ამის გადახვევა არ შეიძლება, ასევე კიდევ არის გადმოცემა, რომელიც იქ შეიცავს რაღაცა შეიძლება ისეთ არადოგმატურსაც, რომელიც მაგრამ გადმოცემა, ტრადიცია, გადმოცემა როგორც მოვიდა ჩვენამდე რაღაც ინფორმაცია. აი დაახლოებით ასე ჰქონდათ იუდეველებს და მიდრაში ქვია ამას გესმით და ამ მიდრაში არის ჰაგადა, ესეთი ნაწილია. ჰაგადა არის აი ეს არატრადიციული, ის შეიცავს ლეგენდებსაც ხშირად, შეიცავს რაღაცა ხალხურ ნათქვამებსაც, ფანტაზიებსაც ხშირად, გესმით და ეს იუდაიზმში დაშვებული იყო. შეიძლებოდა ეს ყოფილიყო, გესმით, იმიტომ რომ ისინი აზროვნებას გასაკანს აძლევდნენ, რომ შეიძლება იფიქრონ ამან ასე, ამან ისე, მაგრამ კაცრი ის ჰალახა ერქვა მკაცრ დოგმატურ განმარტებას ჯულის როგორ უნდა გვესმოდეს ის ცხოვრებაში. აი ამ ჰაგადაში, მიდრაშიმში არის ერთი ადგილი, რომელიც ქრისტეს მესიის წამებაზე ლაპარაკობს. ნახეთ, განა ეს უცხო იყო მათთვის. აი მიდრაშიც არის ეს და მინდა ეს გითარგმნით და წაგიკითხოთ. ეს არის პესიქტა რაბატი არის ერთ-ერთი თხზულება, მამათა განმარტება და იქ არის. ეს არის 34 და 37-მდე თავში 16:2b, ვისაც უნდა შეუძლია მერე ნახოს. და ეს წაგიკითხავთ ახლა ამ ციტატს. მაშინ როცა მესია მოვაო, ქრისტე მეორედ როცა მოვა, მაშინ სამყაროს მამები, ეს იყო სამყაროს მამები, ტიტული მამამთავრების, აბრაამი, ისააკი, იაკობი, აი ვინც ყავდა თქვა. სამყაროს მამები ნისანის თვეში ეტყვიან მესიას. ნისანის თვე არის პასექის თვე. ნისანის თვეში ეტყვიან მესიას. ეფრაიმი ერთ-ერთი სახელი იყო მესიის, ქრისტეს, მასიახის. ეფრაიმ, ჩვენო მართალო მესიაო, თუმცა მამები ვართ ჩვენ შენი, მაგრამ შენ დიდი ხარ ჩვენზე, რადგან იტვირთე, ანუ იტანჯე მათი ცოდვებისათვის, ჩვენი შვილების ცოდვები შენზე მოიწია და მძიმე იყო სასჯელი მათთვის. ისეთი იყო ეს სასჯელი, როგორც არ უნახავთ არ წინაპრებს და არ ჩვენ შემდგომთ. დასაცინი და შეურაცხყოფილი გახდი მსოფლიოს ხალხებს შორის ისრაელის გულისთვის და იგემე უკუნი და წყდიადი და შენი თვალები ვერ ხედავდნენ ნათელს. საფლავში რო დადეს, იმაზე ამბობს, შენმა თვალებმა წყდიადში იყო შენი თვალები და რომ მოკვდი ვერ ხედავდნენ ნათელს შენი თვალებიო. ნახეთ, შენი კანი აეკრა შენს ძვლებს და შენი ხორცი შეშასავით გახმა. შენი თვალები ჩაშავდა მარხვისგან და შენი ძალა გახმა როგორც თიხის ნატეხი და ეს ყველაფერი ჩვენი შვილების ცოდვებისათვის მოხდა. იგულისხმება, რომ მესია ისრაელის დანაშაულის გამო ჩავარდა წარმართა ხელში. გსურს ახლა, რომ ჩვენმა შვილებმა გსურს, ან ეკითხებიან, ეხლა მესიას ეკითხებიან, გინდა გსურს ახლა, რომ ჩვენმა შვილებმა იგემონ ის სიკეთე, რაც ღმერთმა ასე დიდრად უბოძა მათ მესიის მეორედ მოსვლისას. იქნება არ არიან ისინი სათნო შენთვის იმ დიდი გაჭირვების გამო, რომელიც მოითმინე მათი გულისთვის და იმის გამო, რომ ასეთ სატანჯელში ჩაგაგდესო. ნახეთ, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ ჩვენი შვილები აღდგებიან მკვდრეთით მეორედ მოსვლის დღეს და როგორია შენი ნება? ინებებ, რომ ამათაც გაიზიარონ ის დიდება, ის სიტყვება, რაც შენი მოსვლის მეორედ მოსვლისას იქნება. რადგან შენ ხო ამათი გულისთვის იტანჯე და ამათი გულისთვის იწამე. და მაშინ მიუგებს მათ მესია, ანუ ქრისტე მიუგებს მათ და ეტყვის: სამყაროს მამებო, ყოველივე რაც გავაკეთე, თქვენი და თქვენი შვილების გულისთვის გავაკეთე. იმისთვის რომ დატკბდნენ იმ სიკეთით ღმერთმა რომ ასე მდიდრად უბოძა ისრაელიანებს და ეტყვიან მას სამყაროს მამები, ეფრაიმ, ჩვენო მართალო მესიაო, ისეთი სიამე გეგრძნო შენში, როგორიც შენ მოუმზადე შემოქმედს და ჩვენო. ნახეთ,
იციან, გან არ იციან, რომ ისრაელისთვის უნდა მოკვდეს და მეორე მოსვლისას დიდი სიტყვება ელის ისრაელის შვილებს, რომელთვისაც ის მოკვდა. მაგრამ ერთ რამეში ცდებიან. ისრაელის მხოლოდ იმ შვილებს, ვინც ქრისტეს იცნობს, ვინც ქრისტეს მოსვლას ტანჯვას მათთვის იცნობს, იწამებს და დაელოდება მას. ამიტომაც ქვია, ამიტომაც ამბობს ისრაელის ნატამალი გადარჩება მხოლოდ. პავლე მოციქული ამას ხო ამბობს რომაელთა მეტებზე, ისრაელის მხოლოდ ნატამალი, ცოტა ნაწილი ისრაელების გადარჩება და ისინი იგემებენ ამ სიტყვებას. ამას ამიტომ ამბობს მესია, რომ აი ამაში ამ მიდრაშიმში, რომ თქვენთვის გავაკეთე ეს, რომ თქვენ გეგრძნოთ ეს სიტყვება. ხედავთ, როგორ მათ ეს იცოდნენ, მაგრამ უარყვეს იესო ქრისტე. და ეს ზებედეს დედა მოდის და ეუბნება, რომ ხო აქამდე იმაზე ლაპარაკობდა ქრისტე, ნუ ანგარიშობთო. ნუ ფიქრობთო, რა გერგებათო და რა არის რა იქნება თქვენი ჯილდო და ნახეთ ეს ქალი საწინააღმდეგო კითხვას ეუბნება ზუსტად. ანუ ვერ გაიგო ვერაფერი ასე ეუბნება. პარალელურ ადგილებში წერია, რომ ზებედეს დედა მოვიდა თავის შვილებითო, აი ეს იოანე და იაკობიც მოიყვანა. რატო უთხრა ეს რომ? იმიტომ რომ წინათავს ჩვენ ხო ნახეთ რომ მე რო დავჯდებიო დიდების ტახტზეო, თქვენ 12 ტახტზე დასხდებითო ისრაელის 12 მსაჯულათო, ხო? ამ ქალმა გაიგო ალბათ ეს რომ ტახტებზეა რაღაც ლაპარაკი ქრისტეს მეფობაში და მოვიდა და ხარ შობა. თუდად სიტყვა ჩალიჩობს რომ ეს ჩემი შვილებიო, სხვებს ჯობიანო. ამას ეუბნება. ეს ჩემი შვილები სხვებზე კარგები არიანო, დედებმა როგორც იციან, ხო იცით და აიო, ეს 12 ტახტი ხო დგას, მაგრამ ამ ტახტებს შორის ხო ზოგიერთ რო ახლოსად დგას ქრისტესთან, ხო? და ერთი მარჯვნივ და ერთი მარცხნივ დასვიო შენთან, იმიტომ რომ ბადრო გამეფებას ელოდება, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ იმ დროს გამეფებას თუ მომავალში გამეფებას რა მნიშვნელობა აქვს? ეს ქალი ითხოვს, რომ ჩემ შვილებსო, თან ეუბნება, თხოვნა შეგვისრულეო, თუ შეგიძლიაო. რომ ყველაზე ახლოს მარჯვნივ და მარცხნივ ჩემი შვილები დასვიო. ნახეთ, ვერ გაიგეს ვერაფერი. შეიძლება ასეც იყო, მაგრამ მეორედ მოსვლისას ხომ ხილულად ნახავთ ქრისტეს მოსვლას, ხო? შეიძლება. შენ სამეფოშიო ასეულებ. ხო, შეიძლება იმას ფიქრობდა, რომ ახლავე იქნება. ქრისტე ისე პასუხობს, რომ არ იცით, ანუ არ გესმით რას თხოვობთ და თქვენ შეგიძლიათ, რომ შესვათ ის სასმისი, რომელიც მე უნდა შევსვა. სასმისის შესმა რას ნიშნავს? ის ტანჯვა, ხო? სასმისი, აი გახსოვთ, როცა ქრისტე გეცემანის ბაღში ლოცულობს, რას ამბობს? ამარიდე ეს სასმისი მამაო. ანუ ეს ტანჯვის სასმისი. ნახეთ, იერემია წინასწარმეტყველის 25 თავში ეს მინდა გაჩვენოთ თქვენ, რომ ჩვენ ვიცოდეთ ქრისტეს შემთხვევით არ ამბობს არაფერს. სასმისის შესმა ნიშნავს რისხვას, ტანჯვას. იერემიას ეუბნება ღმერთი, ასე მითხრა უფალმა ისრაელის ღმერთმა, გამომართვი რისხვის ღვინით სავსეს თასი და შეასვი ყველა ხალხს ვისთვისაც გზავნი. რისხვის ღვინის სასმისია. გესმით და მთელი ის რისხვა, რაც ჩვენზე უნდა მოსულიყო, რისხვის სასმისია. მთელი ის რისხვა, რაც ჩვენზე უნდა მოსულიყო ჩვენი ცოდვების გამო, ვინ შესვა? იესო ქრისტე. აი ამას ამბობს, რომ აი იმ რისხვის სასმის შესვამ, რაც მე უნდა შევსვა, შეიძლება კი შეგვიძლია ჩვენს. ყოლეუნება კარგი, მაშინ შესვამ თქვენს გაიზიარებთ თქვენ ჩემს ტანჯვას, თუ ჩემი მოწაფეები ხართ, თუ გაიზიარებთ, მაგრამ ადგილები ჩემს მარჯვნივ და მარცხნივ მე ჩემი გასაცემი არ არის. აბა ვისთვის არისო გამზადებულიო? ვინც მამა ღმერთმა ვისთვისაც განკუთვნილია. მათთვის არის ის ადგილები. ანუ რას ამბობს ქრისტე ამითი? ანუ ბედის წერით არის ვინმესთვის დადგენილი ის ადგილები? აბა რას ნიშნავს? აი ზუსტად ხო ურელია მოდი გავამარტივოთ, უფრო გავამარტივოთ. წინა აი გავში რაზე იყო ლაპარაკი? საზღაური ვის ხელშიაო?
მამის ხელში, ამას იგივე იმეორებს ქრისტე. ის ადგილები მამის სამართალშია მხოლოდ. მე კი არ გავცემ ამას. არამედ იმიტომ რომ მე განკაცებულ მდგომარეობაში ვარ. ის მდგომარეობა, ღვთაებრივი მდგომარეობა ის ზეცაშია, ხო? განკაცებულ მდგომარეობაში მე კი არა მაქვს უფლება ამის გაცემის, არამედ ღმერთის საზღაური ეს ხო, ღმერთის სამართალზეა დამოკიდებული მხოლოდ ვინ დაემკვიდრებს იმ ადგილს. გესმით? აი, როგორ ეხმიანება იგავს ესეც. გესმით? საზღაური ადგილები თუნდაც, საუკეთესო ადგილები, მე არ გავცემ ამას. არამედ ღმერთის სამართალი როგორც გადაწყვეტს, მათი იქნება ის ადგილები. ხო გასაგებია? ის ადგილები რა თქმა უნდა. ყოველ შემთხვევაში, რახან ქრისტე ამობს რომ მამა ჩემი გასცემს მაგ ადგილებს, ეს ნიშნავს რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ მაგ ადგილებზე ფიქრი. მე როგორ შეიძლება მამა ღმერთის ნებაში შევიჭრა და გავიგო მამა ღმერთს რას ვარ, ხო? ეს ხო კრეხელობა. ქრისტე გვეუბნება მამა ჩემი ზეციური გაწყვეტს მაგას, ნიშნავს რომ თქვენ დაივიწყეთ მაგაზე ფიქრი. არა, აქ ლაპარაკი რაზეა, იცი რომ, როცა ქრისტეს მეფობა მოვაყიდე ჩვენთან ხილულად, ჩვენ მისი ხალხი მასთან ერთად ვიმეფებთ. გესმით? ქრისტე ჩვენ გაგვინაწილებს აი ამ მეუფებას. ჩვენ ნამდვილი ბატონ პატრონები გავხდებით ამ სამყაროს. როგორც ადამი უნდა ყოფილიყო, ხო? ადამი ხო მეფე უნდა ყოფილიყო სამყაროს. ქრისტე რო გვპირდება რომ ჩემთან ერთად ტახტებზე დაждდებით, ნიშნავს რომ თქვენ გაინაწილებთ იმ მეფობის უფლებას. ამით გინდა იოანე არის ხო? არა ხო? ხო. ნახეთ? და და შედეგი რა მოყვება ამ საუბარს ახლა? ეს ხო გაიგეს მოწაფეებმა რომ რა თხოვა იოანე იაკობმა მასმა დედამ ქრისტეს და ამის გაგონებისას 10 მოწაფე რისხვით აივსო ორივე ძმის მიმართ. ხოლო იესო მოიხმო ისინი და უთხრა თქვენ იცით რომ ხალხთა მთავარნი მბრძანებლობენ მათზე და დიდებულნი განაგებენ მათ. ხოლო თქვენ შორის ნუ იქნება მასზე. არამედ ვინც თქვენში მოისურვებს უფროსობას, თქვენ მსახურად იქცეს და ვინც თქვენ შორის მოისურვებს პირველობას, თქვენს მონად იქცეს. რადგან ძე კაცისა იმისთვის კი არ მოვიდა რომ სხვები იმსახუროს, არამედ რათა სხვებს ემსახუროს და მისცეს თავისი სული მრავალთა გამოსახსნელად. ნახეთ? და ეხლა რა მოხდა ეს წარმოვიდგინოთ, ხილულად რომ წარმოვიდგინოთ, ეს მოწაფეებმა გაიგეს რომ ესენი ადგილებზე ჩალიჩობენ, ბოდიში ამ სიტყვას რო ხმარობისევთ ჟარგონს და გაბრაზდნენ, რომ დაგვასწრეს ესე იგი. ეგ დაგვასწრეს, იმიტომ რომ შეიძლება როსთხოვეს უფალმა შეპირდეს, მაგრამ მეფეს ისე უყურებენ ამ თავის მოძღვარს და უფალს, გესმით? და ქრისტემ რომ დაინახა რომ რაღაც ჩოჩქოლია. რამა ჩხუბობენ რაღაცაზე, ხო? ბუნებრივია რომ სირცხით აღინიშნოს რომ შერიცხეს ისინი, ხო, რომ როგორ გააკეთეთ, რომ უთხარით უფალს, თხოვეთ ეგ უფალს, ხო? ეს რომ დაინახა უფალმა დაუძახა თავის მოწაფეებს. და ეუბნება რომ თქვენ ხომ იცით რომ ადამიანები როგორ იქცევიან? ხომ იცით? აი მოყავდათ რომ როგორ იქცევიან ამ ცხოვრებაში. რომ ვინც უფროსობას მოიპოვებს, ის ბრძანებლობს, ჩაგრავს, ის ავიწროებს ხვებს, იმას უნდა რომ ხვები გაანადგუროს. ხომ იცით როგორ ხდება? აი ეს მაგალითად მოყავს ხომ ერთ ჩემი ნათესავი, მაგალითად ძალიან უნდა რომ ერთ რაღაც დიდ დაწესებულებაში დირექტორი ყოფილიყო. ხო? ხო და უნდა როგორც აი 10 თვალი და 10 ყური ქონოდა. რომ სადაც საჭიროა იქ მისულიყავი, იქ მიგეტანა ქრთამი, იქ იმასთვის გეთხოვნა, იმას შენთვის ფარველობა გაეწია, თუ ოდნავ მოადუნებდი ამ ყურადღებას, ვიღაცა გადაგივლიდა. იმიტომ რომ ყველა ეძებდა თავის ფარველს იქ ზევით მთავრობაში, კომუნისტების დროს ასე იყო. გესმით და ამას რომ მიეღწია იმისთვის, სხვები უნდა გაენადგურებინა. მაგალითად, გესმით? ანუ ასე ხდება ამ ცხოვრებაში. გადახედეთ ხელისუფლებაში მოსვლის დროს როგორ ხდება. ქრისტემ დაუძახა და უთხრა, თქვენ ხო იცით რომ ადამიანის უკეთურები არიან. რომ ბრძანებლობას იყენებენ იმისთვის რომ დაჩაგრონ, შეავიწროვონ, იმსახურონ, თქვენ შორის ნუ იქნება ასე. თქვენ შორის ნუ იქნება ასე. აი, ძველ თალმუდში არის ეგეთი შემთხვევა აღწერილი, რომ
სამი დიდი მოძღვარი იყო მეოთხე დიდი მოძღვართან მისული სტუმრად. და იმ ძველ აღთქმისეული ამბავია. და ეს მასპინძელიო ადგაო და ჩამოიარაო და ამ მოძღვრებს ღვინოს უსხამდაო. იმიტომ რომ ის მეოთხე ვინც იყო, ვისთანაც სტუმრად იყვნენ, ამაზე უფრო დიდი იყო თავისი ავტორიტეტი და ასაკით და ის ადგა და აიღოს დოქიო და ღვინოს უსხავდაო ამათ და ერთ-ერთმაო რომ მივიდაო მასთანო გამოწიაო ჭიქა უკანო რომ შენ როგორ უნდა მომესახურო მეო ამ ორმაო დაასხმევინაო ამ ორმაო მე ის რომ გავიდაო ამათ უთხრესო რომ რატო აკეთებ ასეო არ შეიძლებაო რომ მოგვემსახუროსო არ შეიძლებაო იმიტომ რომ დიდიაო ჩვენზეო აბრაამზე დიდიაო უთხრეს იმას აბრაამზე დიდიაო თქონდა აბრაამზე დიდი როგორ იქნებაო და ბიბლიაში წერია დაბადების წიგნში რომ აბრაამს რომ გზავრები ორი ანგელოზის სახით სამი ანგელოზის სახით გზავრები გამოეცხადნენო აბრაამმა რომ გაუშალაოს მან ხო არ იცოდა რომ ღმერთია მის წინაშე და ორი ანგელოზი ახლავს მან მან ხო არ იცოდა ეს თავიდან ხო მაგრამ გახან გზავრები იყვნენ ვიღაც მგზავრები აბრაამმა უთხრა მოდითო გაგიშლითო დაგიკლავთო საკლავსო პურს გამო რო დასვაო სუფრასთანო თვითონო კარავთან იდგაო და იქიდან უყურებდაო გესმით ანუ არ შევაწუხო წნარად ჭამონო რომ იქ აბრაამი ფეხზე იდგაო მგზავრების წინაშე და ემსახურებოდაო და ეს რა არ შეიძლება რომ ჩვენ მოგვემსახუროსო შეიძლება ქრისტე გახსოვთ ფეხს რო ბანს თავის მოწაფეებს სერობის დროს და ეუნება რომ პეტრე ეუნება რომ არასოდეს დამბან შენ ფეხს და ქრისტე რას ეუბნება მე თუ არ დაგბან ჩემიანი არ ახარ ამასენ თუ მე ფეხს არ დამაბანინებ ჩემიანი არ ახარ მაშინ იმიტომ ეს უნდა იყოს ჩვენ შორის ჩემს და თქვენ შორის და თქვენ მოწაფეებს შორისაც და ამიტომ ეუნება ხოლო თქვენ შორის ნუ იქნება ასე არამედ ვინც თქვენ შორის მოისურვებს უფროსობას იყოს ყველას მსახური და ვისაც მოუნდება იყოს პირველი ის იყოს ყველას მონა უფროსი უფრო დიდია თუ პირველი უფრო დიდია პირველი რა თქმა უნდა ხო ანუ უფროსი თუ გინდა იყო და მსახური იყო და ვისაც უნდა იყოს პირველი ყველაზე პირველი ის იყოს ყველას მონა რადგან მომბაძეთ მე ამბობს ქრისტე მე მოვედი იმიტომ რომ არა სხვები ვიმსახურო არამედ რომ ჩემი მისი სული დასდოს ხვეთა გამოსახსნელად ნახეთ ესეც იგივე იმას ეხმიანება იმ საზღაურის ამბავს ხო და პირველობა რატო უნდა ადამიანს ხშირად რომ იმით თulis რომ იმსახურებს ის მას მეტი ეკუთვნის ხო და ეუბნება რომ საზღაური თუ გინდა დიდი საზღაური დაიწყე იმით რომ სხვების მსახური და მონა იყო შენი თანამოძმეების ხო და ბოლო მონაკვეთი ასეთია ამ თავში 29-დან როდესაც გამოვიდნენ იერიქონიდან მისდევდა მას დიდძალი ხალხი და ორი ბრმა იჯდა გზის პირას და როდესაც გაიგონეს იესო მოდისო აყვირდნენ და თქვეს შეგვიწყალე ჩვენ უფალო დავითის ძეო ხოლო ხალხი ტუქსავდა მათ და აჩუმებდა ისინი კი უფრო ხმამაღლა ყვიროდნენ შეგვიწყალე ჩვენ უფალო დავითის ძეო ისინი იესო შეჩერდა მოიხმო ისინი და უთხრა რას მოითხოვთ ჩემგან მათ მიუგეს თვალი სახელას უფალო შეებრალა ისინი იესოს შეეხო მათ თვალებს და იმ წამსვე აეხილა თვალი და გაჰყვნენ მას და 21 თავი ბალემ პირველი მუხლი წავიკითხოთ როცა მიუახლოვდნენ იერუსალიმს და მიადგნენ ბეთბაგის ზეთისხილის მთას გააგზავნა იესომ ორი მოწაფე რომ მოუყვანონ უკვე ვირი და ჩოჩორი რომ ზეთ შეჯდეს და შევიდეს იერუსალიმში ნახეთ როგორ გონიათ ახლა მე თქვენი აზრი მაინტერესებს რატომ არის იერუსალიმში შესვლამდე ბრმების განკურნების ამბავი ჩასმული ამ სახარებაში იმიტომ რომ დარწმუნებული იყავით რომ ქრისტემ ამ ბრმების გარდა კიდე იქ სხვა ბევრი ბრმების განკურნა გზაზე ხო იოანე ხო თვითონ წერს რომ კიდე მრავალი აღასრულობა აი რატო სვამს მათე აი ამ ადგილას ბრმებისთვის თვალის სახელას ზუსტად ბოლოჯერ მოწოდებაო რომ გაახილეთ თვალი იწყება ის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია
გაახილეთ თვალები. იმიტომ რომ აქამდე ნახე, რამდენჯერ უთხრა, ვერ გაიგეს, უთხრა, ვერ გაუგეს, გაუჯავდა, ვერ გაიგეს, გესმით? ბოლოჯერ აფრთხილ, აი ამ სასწაულით კიდევ ერთხელ ანიშნებს რომ იწყება ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს არის კვირა დღეა, ანუ ერთ შაბათი ვნებიშვიდეული იწყება და ეუბნება გაახილეთ სულის თვალი. სხეულის თვალების და სულის თვალიც გაახილეთ რომ თქვენს თვალწინ ხდება ახლა ის რაც საუკუნიდან დაფარული განგებულება იყო რომ უნდა მოვიდეს ძეკაცისა ადამიანთა გამოსახსნელად და ნახეთ მე ეს ადგილი ერთხელ წაგიკითხეთ მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო და კიდევ რაღაცა ერთ სხვა ადგილიც გაჩვენოთ რომ კარგად დავინახოთ ისრაელს რა დაემართა მესიის რწმენა ქრისტეს მოსulis რწმენა იყო ისრაელის ნათელი. გესმით? ისრაელის ნათელი იყო მესიის რწმენა. ზოგიერთი ებრაელები დღესაც ფიქრობენ, ბევრი რომ დღესაც მესია მათი ნათელია. მაგრამ აი იმ იესოს რწმენა რომელიც ჯვარს ეცვა, ის იყო მათი ნათელი. ამ ჩირაღდნით დადიოდნენ, აი ამ ნათლით ლამპრით დადიოდნენ ისინი და როცა ეს ხელში ეჭირათ ეს რწმენა, ღმერთი მათ იცავდა. გესმით? ღმერთი თუნდაც ჰქონდათ მათ განსასწრებელი ცხოვრებაში, მონობა, აი მაგალითად ეგვიპტეში, ბაბილონში, მაგრამ ყოველთვის ღმერთის ხელი მათ იცავდა და გამოყავდა იმ წრთნიდა ღმერთი. ბაბილონში რამდენი წელი იყვნენ ებრაელები? ბაბილონში იყო მათი ეგვიპტის შემდეგ ყველაზე დიდხნიანი ტყვეობა. რამდენი იყო 70 წელიწადი იყვნენ ბაბილონში, ხო? 70 წელიწადი. აი ჩვენ რო საბჭოთა წყობა ჰქონდა დაახლოებით იმდენია, ხო? ბევრი ხომ არ არის. და ქრისტეს კვლელობის შემდეგ რამდენი წელი იყვნენ გაფანტულები და გადასახლებულები? ლამის 20 საუკუნე. ლამის 20 საუკუნე. ანუ ეს იყო ყველაზე დიდი დანაშაული, რომ მათ ეს ლამპარი გადააგდეს ხელიდან. გესმით? აი, ერთ ადგილას არის ესეთი ეს არის მეორე რჯული, მოსეს მეხუთე წიგნის 22-ვე თავში. შეიძლება ადრე ჩვენ იოანეს სახარების დროს ეს განვიხილეთ და შეიძლება დაგვავიწყდა ან გამოგჩნდა და მოდი კიდე ერთხელ წავიკითხოთ. მეორე რჯულში არის ესეთი ადგილი, რომ ეს ჩამოთვლილია ცნებები, რომლებიც მათ უნდა დაიცვან. ეს არის მომენტი, როცა ისრაელი დგას იორდანის ნაპირას, უნდა გადავიდეს აღთქმულ მიწაზე. მოსემ მოიყვანა აღთქმულ მიწამდე ერი და უნდა გადავიდეს, უკვე შევიდეს იმ აღთქმულ მიწაზე, ხო, ქანაანში. და იქ კიდევ ერთხელ მეორე რჯული ამ წიგნს რატო ქვია? მეორე რჯული, იმიტომ რომ რჯულის გამეორებაა. გამეორებაა რჯულის და ღმერთი ეუბნება რომ აი ამას თუ არ დაიცავთ ამას და ჩამოითვლილია წყევლა. რა დაემართებათ მათ ისრაელს და ამბობს ესეც მოგწყლავს უფალი სიგიჟით, სიბრმავით და შეშლილობით. მოგწყლავს უფალი ეგვიპტური ყვავილით, ბუგრით, მუნით, ქეცით, რომელსაგან არ იკურნება არავინ და ჩამოთვლილია ძალიან მძიმე სასჯელები. და შემდეგ ამბობს 29 მუხლია, 22-ს 29. ხელის ცეცებით ივლის შუადღისას, როგორც ბრმა დადის სიბნელეში, ვერსად გაიგნებ გზას, იქნები დათგუნული და დაწიოკებული, მთელი სიცოცხლე და არ გეყოლება შემწე. იქნები დარბეული, დაწიოკებული, ებრაელთა დევნახო რამდენჯერ იყო მსოფლიოში. ბოლო ეს ჰოლოკოსტი უბედურება და არ გეყოლება შემწე. თუ ამ რჯულს არ დაიცავ. და ნახეთ, ხელის თავარი ეს არის, ხელის ცეცებით ცივლი დღეო, ისე როგორც ბრმა დადის ღამითო. წარმოიდგინე, დღე რატო უნდა აცეცო ხელი? თუ როცა ბრმა ხარ, მაშინ უნდა აცეცო ხელი, ხო? დღე. მაგრამ როგორც ბრმა დადის ღამე ხელის ცეცებითო, ისე აცეცებ დღე შენ ხელებსო. ხო, მაგრამ აი ერთ-ერთი მოძღვარია ეს ადგილი ნახეთ. ხო. ადრე განვიხილე, მაგრამ მე მგონი ბევრს აღარ გვახსოვს და მოდი ერთხელ ნახოთ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. ქრისტე ხო ჩვენი ნათელიც არის. ამიტომ ამ ნათელის გადაგდება და ხელიდან გაგდება არ შეიძლება, იმიტომ რომ არავინ აღარ გვეყოლება შემწე. ნახეთ, ეს არის თალმუდში, რომ რაბი იოსემ თქვაო,
ეს არის 150 წელი, ეს რაბი იოსე ცხოვრობდა 150 წელს. ანუ ქრისტეს წლობიდან 100 წელია გასული. 100 წელია გასული ქრისტეს წლობიდან. 135 წელს საბოლოოდ რომმა გაანადგურა ისრაელი. და გაიფანტა ებრაელობა მთელ მსოფლიოში. აი იმ დროიდან. ნახეთ, და აი ამ დროს წერს ეს რაბი იოსე ამას ამბობს. მთელი ცხოვრებაო ვერაფრით გავიგე აი ამ მუხლის შინაარსი. აი რაც მე ხა წავიკითხე, რომ ხელის წესები თივლი დღე როგორც ღამე დადი ბრმა დადის ღამითო. რომ რას ნიშნავსო? ბრმას რაში ჭირდება ღამეო? ხელის წესებაო. ბრმასთვის რა მნიშვნელობა აქვს დღე არის თუ ღამე? მისთვის სულ ღამეა, ხო? და რა მნიშვნელობა ან დღეც აწეცებს ხელს და ღამეც აწეცებს ხელს და ღამე რატო უნდა აწეცოს ხელი ბრმამ? ხო? ხო, და სანამო არ მოხდა ესეთი შემთხვევაო, რომ ერთ ღამე უკუნ სიბნელეში მოდიოდიო და დავინახეო, რომ ბრმა მოდისო და ხელშიო ჩირაღდანი უჭირავს. ბრმას უჭირავს ხელში ჩირაღდანი ღამე. და მივედიო და ვეკითხებიო, რომ შვილო ჩემო, ეგ ჩირაღდანიო, რა გინდაო ხელში რო გიჭირავს? შენ რა ხედავ რამეს? ანამ ნათელს ხედავ? რა გინდა ეს ჩირაღდანი, რა გიჭირავს? ასე მითხრაო, რომ ეს ჩირაღდანი იმიტომ იჭირავს, რომ სხვებმა დამინახონ. სხვები რომ ხედავენ, რომ ჩირაღდანი მოდისო, მეუნებიან, რომ მან თხრილიაო, მან წყალიაო, მან ჭინჭარიაო და რო დაცული ვიყო და იმიტომ მიჭირავს ეს ნათელი ხელშიო. გესმით? მერე მივხვდიო, რას ამბობს ეს მუხლიო, რომ დაისჯები იმითი, რომ ბრმასავი თივლი დღეცო. არო ნათელი აღარ გექნება ხელში და ყველა იქნება შენი მტერი, შენი დამჩაგრული, შენი გამანადგურებელი იქნება ყველაო. აი ამიტომ აფრთხილეთ ქრისტე, რომ გაახილეთ თვალები ებრაელებს ეუნება. აქ ხო ჯერ მხოლოდ ებრაელები არიან, იერუსალიმში, ისრაელში ხდება ეს ყველაფერი. გაახილეთ თვალები, რომ ბოლო შანსი გაქვთ, რომ ეს ნათელი არ დაკარგოთ ხელიდან, თორე თუ ეს ნათელი დაკარგეთ, თქვენი მცველი აღარ იქნება ღმერთი და გაგანადგურებთ ყველა. და იქიდან იწყება ეს უბედურება, ვერ გაახილეს თვალები, დასჭენ სიბნელეში და მოკლეს ქრისტე. ესმით? დღემდე იქ არიან ბევრი უმრავლესობა. ზუსტად. მაგასაც მე ვარ ნათელს, ხო, სანამ გაქვთ ნათელი იარეთ ნათელში, თორემ როცა იქნება ბნელი ვეღარავენ გიშველი თქვენ, აღარ გექნებათ, ხსნელი აღარ გეყოლებათ. აი ამაზე რადგან მათ რომ უარყვეს ქრისტე, რომელიც ჯვარს ეცვა, რომ ის ქრისტე უარყვეს, ისინი ხელისეცები დადიან დღემდე. ზუსტად მასეც არის. კი, დღეს ისინი დღემდე ეძებენ იესო ქრისტეს, მაგრამ ბრმებივით დადიან, იმიტომ რომ იესო ქრისტეს იქ არ ეძებენ, სადაც უნდა იპოვონ. ამიტომ დღეც ბრმანი არიან, დღეს და ღამეც ბრმანი არიან, იმიტომ რომ ის ნათელი დაკარგეს ხელიდან, რაც უნდა მათ ეცნოთ. მაგრამ აი ეს გაჯიუტებულები არ უნდა დანახვა იმისი, რომ ის იყო ის მათი ნამდვილი მეფე, ნამდვილი მესია, რომელიც მათ მოკლეს, ხო? აი ნახეთ, მეორე კორინთელთა მიმართ ეპისტოლის მესამე თავშია ეს ძალიან საგულისხმო ადგილია, მეორე კორინთელთა მესამე თავში. პავლე მოციქული აპარკობს ებრაელებზე, მაგრამ დაბრმავდა მათი გონება, რადგან იგივე საბურველი ძველი აღთქმის კითხვისას დღემდე ჩამოუხსნელი რჩება, ვინაიდან ის იხსნება ქრისტეს მიერ. ნახეთ, ძველი აღთქმის კითხვის დროსო ებრაელებისთვისო საბურველი აქვს, ჩადრი აქვს ჩამოფარებულიო და რას კითხულობენ ვერ ხვდებიან. რადგან ის საბურველი მხოლოდ ქრისტეს მიერ იხსნება. შენ თუ იქ ქრისტე დაინახე, ყველაფერში უკვე გესმის რაზეა ეს წიგნები დაწერილი. და ხოლო დღემდე მოსეს კითხვისას ის საბურველი მათ გულზე ძევს. მოსეს წიგნებს კითხულობენ და ვერაფერს ვერ ხედავენ, აი ბრმანი არიან. რადგან ქრისტე ნათელი ხელში აღარ ყავთ.
ამიტომ ვერ ხვდებიან ის წიგნები, რაც ეხება დღეს თქვენ რომ მოусმინოთ მათი რაბინების გადაგებებს, აი შეგიძლიათ ნახოთ. ლაპარაკია მხოლოდ აი ამ წესებზე, ეს დაიცავით, ის დაიცავით, ეს გააკეთეთ, ის არ გააკეთეთ, ეს შეჭამეთ, ის არ შეჭამოთ, გესმით და აი იქ ქრისტე საერთოდ არ არის. ამოჭრილი, ამოკვეთეს, ამოძირკვეს, როგორც დანიელი წერს მე-9 თავში, გესმით და ამიტომ მოსეს კითხვისას ეს საბურველი ისევ მათ გულზე ძევს, მაგრამ როგორც კი მოიქცევიან უფლის მიმართ, ჩამოეხსნებათ ეს საბურველი. აი, როგორც კი ქრისტესკენ მობრუნდებიანო ეს ჩემი ებრაელებიო, საბურველი ჩამოეხსნებათ და გაიგებენ სინამდვილეში რაზეა ძველი აღთქმა, ხო? პავლე თავად ებრაელი ბენიამინის ტომიდან ფარისეველია პავლე. თავად ფარისეველია პავლე, აი ამას ლაპარაკობს თავის ხალხზე. მაგრამ ებრაელების პრობლემა ზუსტად ის არის, რომ ბიბლიას არ კითხულობენ თავად. ბიბლიას არ. ბადრო? კი. აბა ეხა ეს ვიზე ლაპარაკობს თქვენ. ხო. და ვიზე ლაპარაკობს და ყველა კი, ეს ესეთი იქნება იეშუა და ამაზე იქნება ეგრევე ხდებიან რომ ამაზეა ლაპარაკი. კი. ეს სადიყო, სადწერი, ანუ არ ახსოვს. არ იციან, ხო? ეს კარგად იციან და ზებლები იციან ყველა. გეთა კი, ზუსტად ესეა. სადაწერი არის, აბა გვანახა. ზუსტად ესეა. არ იჯერებენ, აბა გვანახა. ზუსტად მასეა. წერია. კი. ხო და როგორი სამწუხაროა რა? წარმოიდგინე, მათი წიგნია, მათი წინაპრების დაწერილი წიგნებია და იქ თუ წერია ეს არ იციან, იმიტომ რომ მათი მოძღვრები ამას უმალ არ უკითხავენ. ზუსტად. კი, ზუსტად. ხო და აი სამწუხარო, ეს მხოლოდ ამის თემაში ძალიან სამწუხარო ამბავია, რომ ებრაელები დაბრმავდნენ და ვერ ცნობენ მას და იმიტომაც ნახეთ ეს მე-20 თავის დასასრულისად ამიტოა ესე გაახილეთ თვალი. აი როგორც ეს ბრმა, თვალი ამიხილე უფალო, ხო ევედრება, რომ აუხილა თვალი, ადგნენ და გაჰყვნენ მასო. და მთელი ის დიდებულება იხილეს, როგორ შევიდა ის იერუსალიმში და როგორ ადიდებენ მას, ოშიანა კურთხეულარს მომავალი უფლის სახელი და ამ ბრმებმა ეს დაინახეს, ხო? რახან მას გაყვნენ უკვე მეორე დღეს უკვე იერუსალიმში შედის უფალი, გესმით? აი ამით ჯოხო თქვით რომ მათ ეს სახარება იუდეველებისთვისაა დაწერილი, ებრაელებისთვის ბოლოში, ებრაელი ქრისტიანებისთვის არის დაწერილი და აი მათ უნდა აი ამ ადგილს რო წაიკითხავენ, იფიქრონ რომ მოდი ავიხილოთ ჩვენს თვალი და გავუყვეთ მას იერუსალიმში. გესმით, ებრაელი მან წაიკითხოს ეს და თქვას რომ მეც ამიხილე ღმერთ თვალი რომ გამოყვე იერუსალიმში, ნახო იქნება ვერ ხედავდი აქამდე და ახლა ხედავ. აი ამიტომ თავდება ეს მე-20 თავი ამ ბრმის თვალის სახელის ამ დიდებული სასწაულით. და აქედან უკვე იწყება, ნახეთ, აქედან უკვე იწყება 21 თავი, ან ძალიან მნიშვნელოვანს გადავდივართ, ნების შვიდეული. და ამ სახარებებში განსაკუთრებით მარკოსთან, მათესთანაც შეიძლება, ყოველი დღე არის აღწერილი. ყოველ დღეს რა ხდება და საინტერესო იქნება შემდეგ საუბრებზე ამის განხილვა და მთლიანად წარმოდგენა იმისი რა მოხდა მაშინ. ნახეთ? დიახ. აჰა. სუბიექტურად. კი, რა თქმა უნდა. კი.
კი, ხვდები, ძალიან კარგად ხვდები რაც რომ. ზუსტად, გეთანხმები. კი, გეთანხმები. გეთანხმები. ანუ შენამობ რომ ჩვენს ქრისტიანობაშიც, ეკლესიაშიც ბევრი ბრმაა. ბევრი ბრმა, შეიძლება ასე იყოს, კი. იცი რატო მე მესმის თი არასწავ, მაგრამ ორე ამ ბრმებს რომ ეს ბრმები ყირიან, რომ შეგვიწყალე იესო დავითის ძეო და ქრისტე რას ეკითხება მათ? რა გინდათო ჩემგან? და ესენებიან თვალის ახება უფალ. აი რამდენი ქრისტიანი ამბობს ლოცვაში რომ ღმერთო ამიხილე თვალი. აი ხოდა მაგაშია საქმე. აი რამდენი ამბობს ჩვენ ქრისტიანობაში ღმერთო ამიხილე თვალი რომ დავინახო ეს ჭეშმარიტება. ცოტა. ფორმალური ქრისტიანები არიან და იმიტომ ცოტა. იმიტომ რომ პირველი სავედრებელი ჩვენში ეს არის. რომ ღმერთო გამომაღვიძე. ღმერთო გამაცოცხლე ამ გაგებით რომ აი დავინახო რასაც ვერ ვხედავ, ხო? და აი ამ ბრმების ამბავშიც ეს არის და ძალიან ცოტა ჩვენში ვინც ამას ითხოვს. შეიძლება კი, მაგრამ მაინც ჭეშმარიტებისთვის უნდა ვევედროთ უფალს, რომ ჭეშმარიტების დანახვა შეგვაძლება. ხო, რომ ჭეშმარიტების დანახვა შეგვაძლებინოს ღმერთმა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველანი სუბიექტურები ვართ. გაიხსენეთ 3 წლის წინანდელი ამბავი თქვენს ცხოვრებაში. ყველა ესე ვართ. იმ დროს 3 წლის წინ მე აბსოლუტურად მავიყავი შეიძლება რაღაცები ვერ ხედავდი რა. ახლა აქედან ვხედავ, ხო? უფრო ადრე კიდე უფრო სხვანაირად არის. ამიტომ ყოველთვის ჩვენ აწმყოში სუბიექტურები ვართ. გვიჭირს ჭეშმარიტების დანახვა. ამიტომ ღმერთს უნდა ვევედროთ, რომ ეს ზრახვა მოგწეს, სულწმიდის ნიჭია ეს. ზრახვა, რომ აი შემაძლებინა ღმერთო, რომ დღეს დავინახო სწორი. თუ მე ვერ ვხედავ, შენ შემეწიე, რომ დამიფარო იმ შეცდომისგან, იმ სიბრმავისგან. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ზუსტად ეგ არის. სუბიექტურობა ეგ არის ზუსტად. ზუსტად. ჩვენ გონია რომ ჩვენ სწორი ვართ, მართალი ვართ. მე მგონი დღეს საკმარისია ხო, რომ ძალიან არ დავიღალოთ. თქვენც აუცილებლად სახში კიდევ წაიკითხეთ ეს თავი და რო არ გაფრინდეს ეს ყველაფერი, რაზეც ვილაპარაკეთ, წაიკითხეთ და აი იცი რა გააკეთეთ, აი თქვენ ჩათვალეთ, რომ თქვენ უნდა განუმარტოთ ახლა ვიღაცას ეს სახარი. ეს თავი. გეუნები ძალიან მნიშვნელოვანია. აი მე ხანდახან მithქვია ხოლმე ახალგაზრდა ბიჭებისთვის, ჩვენი ახალგაზრდა ადამიანებისთვის, ახალგაზრდა მოზარდების, მოდი შენ გამიმარტე ახლა მე ეს სახარება მithქვამს ხოლმე და საერთოდ გამოსდით ადამიანებს, იმიტომ რომ სუფთა წრფელი გულით და გონებით თუ უდგება და უყვარს ღმერთ, ყველა შეეული. ამიტომ აი მე-20 თავი ხო მოისმინეთ თქვენ ხა აი თავარი მიმართულებები ხო გაიგეთ, თავარი მიმართულებები. აი ხა სცადეთ თქვენ თავად განმარტოთ ეს სახარი. აი ასე იწყება აზროვნება, ნამდვილი ქრისტიანული აზროვნება. როდის ის შემდეგ? ხო. კი. ზუსტად, კი. Ja.
ახლა თქვენ დიდებმა უნდა დამიჯეროთ იესო ქრისტე თქვა რომ პატარა უმეტესი არის ხო, ზოგ რაღაცებში უნდა დაუჯეროთ, აბა რა, ამიტომ რომ ის სუფთა გონება აქვს მას და ზოგ რაღაცებში უნდა დაუჯეროთ, მაგრამ არგია. ისი პავლე ხო გეუბნება რომ ბავშვებივით იყავით, ოღონდო ცოდვასთან ურთიერთობაში იყავით ბავშვებივით, თორე გონები დიდები უნდა იყოთ. ამას ამბობ. ცოდვასთან დამოკიდებული ვიყავით ბავშვები და არ ბავშვი არ ეკარება, ბავშვი არ ცოდავს. მაგრამ ისე სხვა საკითხებში გონები დასრული უნდა იყოს. არ შეიძლება ყველაფერში ბავშვი იყო. მადლობა ღმერთს და მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. შემდეგ თაყვირას გავაგრძელოთ.